Tevalshi akhali sportoli moedani da rekreatsiuli zona gaixsna 7000 kvadratul metrze moeqo sarbeni biliki pekhburtis galatburtisa da premburtis moednebi aseve ghia savarjisho kompleksi magdis chokburti da skveri proekti sapilote regionebis integrirebuli ganvitarebis programis farglebshi ganxortsielda da dakhlobit 2 milion larze meti daikharcha akhali sarekreatsio zona telavis munitsipalitetis merma da sakrebulos tavjdomarem gaxsnes ak dgheidan evropis saskolo sportulma kureulma aiqo starti შეჯიბრებები სპორტის რამდენიმე სახეობაში ჩატარდება, მასში მონაწილეობას მუნიციპალიტეტის საჯარო სკოლის მოსწავლეები იღებენ. Საპილოტო რეგიონების ინტეგრირებული განვითარების პროექტის ფარგლებში ქალაქ თელავში უნივერსიტეტის უკან მიმდებარე ტერიტორიაზე ჩვენ ავაშენეთ სრულიად ახალი თანამედროვე ტიპის სტანდარტების სპორტული ინფრასტრუქტურა, რომელიც გათვლილი არის ფრენბურთის, კალათბურთის და რა თქმა უნდა ფეხბურთის მოედანზე. აქვე მოეწყო სარბენი ბილიკი, რეკრეაციული სივრცე, გასართობი, დასაჯდომი, პატარა ბავშვებზე გათვლილი ატრაქციები. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ ინფრასტრუქტურა აღჭურვილი არის სველი წერტილებით, რომელიც გათვლილი ასევე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებზე. თელავი ყოველთვის გამოირჩეოდა თავისი სპორტული ინფრასტრუქტურით. Da, ჩვენ ვთვლით, რომ ჯანსაღი ცხოვრების წესი ეს არის ყველაზე მთავარი ახალგაზრდებისთვის, ჩვენი მომავალი თაობისთვის და ჩვენ თელავის მუნიციპალიტეტი ვფიქრობთ და ვზრუნავთ მათ მომავალ ხვალინელ დღეს. ჩვენთვის ეს სივრცე დაგვეხმარება განვითარებაში და წინსვლაში, რომ მოვემზადოთ ასაკობრივ ჩემპიონატისთვის და თელავში ასეთი სივრცე პირველად გაიხსნა მრავალი წლის განმავლობაში და ძალიან კარგია ჩემი აზრით, რომ ჩვენ გვაქვს საშუალება ვიხმაროთ ეს საკალათბურთო მოედანი და ასევე საფეხბურთო.